მოგესალმებით. ალბათ ოკეი თევან. მოდი დავიწყოთ საუბარი ამ ფესტივალის მთავარ მიზანთან დაკავშირებით. რა არის ამ ფესტივალის მთავარი მიზანი და როგორ და რა კუთხით ახდენს ხდება პოპულარიზაცია ახალგაზრდებში მეცნიერების? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მიმდინარე წლის ივნისის თვეში ჩვენი სამინისტროს ინიციატივით და დაფინანსებით ჩატარდა ახალგაზრდა მეცნიერთა კვირეული, რომელმაც მოიცვა ძირითადად თბილისში განთავსებული საგანმანათლებლო დაწესებულებები, მათ შორის სამეცნიერო კვლევითი ერთეულები, და ძირითადად აქ იყო წარმოდგენილი აკადემიური ნაწილი. და შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ამ კვირეულის ერთგვარი გამოხმაურება და გაგრძელება მეცნიერების კვირეული, რომელიც, როგორც უკვე ბრძანეთ, სტარტს იღებს სასწავლო წლის დასაწყისთან ერთად, კერძოდ 16 სექტემბერს. და ვიწყებთ სამეცნიერო ფესტივალს ზუგდიდიდან, სადაც მასპინძელი და ორგანიზატორი გახლავთ შოთა მესხიას სახელობის ზუგდიდის სასწავლო უნივერსიტეტი. შემდგომ გადავინაცვლებთ გორში, გორის შემდგომ თელავში, თელავიდან ახალციხეში, შემდგომ ქუთაისში და საბოლოოდ 18-19 ოქტომბერს უკვე დასკვნითი ნაწილი ამ ფესტივალისა შედგება ქალაქ ბათუმში. მდგომარეობს ეს დასკვნითი ნაწილი, ანუ რას ნიშნავს? მოგახსენებ, ზოგადად ფესტივალი ორი მიმართულებით ჩატარდება. ერთი იქნება აკადემიური ნაწილი, რომელიც მოიცავს კონფერენციებს, სამეცნიერო დებატებს, საჯარო ლექციებს, სადაც მონაწილეობას იღებენ ცხადია პირველ რიგში რეგიონალური უნივერსიტეტის წარმომადგენლები, მაგრამ აქვე აქტიურად არიან ჩართულები თბილისიდან, როგორც საჯარო სამართლის იურიდიული პირი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები, ასევე კერძო უნივერსიტეტები და რა თქმა უნდა სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები, რომელთა ჩართულობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამასთან ინტერნაციონალიზაცია კვლევითი მიმართულებით, თქვენ იცით, რომ ერთ-ერთი პრიორიტეტია ჩვენი განათლების პოლიტიკის, ამიტომ აკადემიურ ნაწილში თითქმის ყველა რეგიონში გვეყოლებიან უცხოელი სტუმრები იქნებიან გერმანიიდან, პოლონეთიდან, ჩეხეთიდან, რუმინეთიდან, რომლებიც აქტიურად იქნებიან ჩართული ამ აკადემიურ ნაწილში. რაც შეეხება საფესტივალო გამოფენების ნაწილს, აქ უკვე ღია სივრცეებში, ამ ქალაქის ღია სივრცეებში, საჯარო სივრცეებში წარმოდგენილი იქნება თანამედროვე ტექნოლოგიური და ინოვაციური მიღწევები, მოხდება მათი დემონსტრირება და პრეზენტაცია, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საფესტივალო ნაწილში ასევე რეგიონებმა ჩართეს ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებები, ანუ სკოლები, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი სწორედაც რომ გახლავთ მეცნიერების პოპულარიზაცია მით უფრო ახალგაზრდებში, და ამიტომ სკოლის მოსწავლეები ერთის მხრივ იქნებიან დამსწრე საზოგადოებაში, იმიტომ რომ სამიზნე ჯგუფს წარმოადგენენ ჩვენთვის, მეორეს მხრივ უშუალოდ იქნებიან ჩართული სახალისო მეცნიერებაში და სახალისო ექსპერიმენტებში. მოდით მაყურებელს რომ უფრო ღრმა წარმოდგენა შევუქმნათ. თქვენი ფესტივალი უბრალოდ არის იმისთვის, რომ უკვე შემდგარ პატარა მეცნიერების პოპულარიზაცია მოახდინოთ ქვეყნის დონეზე, თუ არის დაუშვათ ეხმარებით რამეში, რომ გახდნენ ისინი ამ მეცნიერებაში ჩართული? ერთის მხრივ პოპულარიზაცია ცხადია მნიშვნელოვანია, ხოლო მეორეს მხრივ ეს არის მოტივაციის შექმნა განსაკუთრებით ახალგაზრდა მკვლევართათვის და ამავდროულად სკოლის მოსწავლეებისთვისაც, რომ მათ შეექმნათ ინტერესი, რომ იარონ ამ მეტად საინტერესო თუმცა რთულ სამეცნიერო გზით, და ცხადია, რომ ხელი შეუწყოთ, რომ მათ სწორად დაგეგმონ თავიანთი სამომავლო სამეცნიერო კარიერა. ასევე მეცნიერების ფესტივალის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანი გახლავთ, როგორც უკვე აღვნიშნე, კვლევებისა და ზოგადად სამეცნიერო საქმიანობის ინტერნაციონალიზაცია, და ამ თვალსაზრისით მოგახსენეთ უკვე, რომ უცხოელი სტუმრებიც გვეყოლება და უცხოელი პარტნიორები სტუმრობენ თითქმის ყველა რეგიონში, და არ შემიძლია არ აღვნიშნო ასევე ჰორიზონტი ევროპას
სათა ოფისის მაქსიმალური ჩართულობა ფესტივალში, რომელიც ეხმარება ჩვენს ახალგაზრდა და არა მხოლოდ ახალგაზრდა ზოგადად მეცნიერებსა და ამ კვლევრებს, რომ დაამყარონ აქტიური პარტნიორობა უცხოეთის შესაბამის სამეცნიერო კვლევით და ერთეულებთან და უნივერსიტეტებთან შექმნან ერთიანი პროექტები, იმიტომ რომ თქვენთვის ცნობილია, რომ მეცნიერება ვერ და არ ვითარდება ჩაკეტილ სივრცეში, მით უმეტეს აი ამ გლობალიზაციის პერიოდში და შესაბამისად აი ეს პარტნიორობა ჩვენთვის მეტად მნიშვნელოვანია. მაქვს კიდე უფრო სწორედ ორი. პირველი, არ ვარ ზუგდიდის მცხოვრები, ვარ გალიდან, წალენჯიხიდან, ჩხოროწყუდან. როგორ მივიღებ მონაწილეობას ასეთ დროს და მეორე, არ ვარ არც სკოლის მოსწავლე, არც სტუდენტი, მაგრამ ვარ ახალგაზრდა და მეცნიერი. შვენიერი კითხვა, იმიტომ რომ ამის თქმა მაინც მინდოდა. აბსოლუტურად ყველა ჩემს მიერ ჩამოთვლილ რეგიონში საფესტივალო ნაწილი, ანუ საგამოფენო ნაწილი ჩატარდება ქალაქის ღია სივრცეებში, რისთვისაც თქვენი ეთერით ვისარგებლებ და ძალიან დიდ მადლობას გადაუხდი ქალაქის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას და რაც შეეხება ბათუმთან მიმართებით მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან აქტიურად არის ჩართული აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო და გვეხმარება ორგანიზების თვალსაზრისით. მათ ხელი შეგვიწყეს, რომ მომხდარიყო ღია სივრცეებში განთავსება ყველა ამ ჩვენი ექსპონატი იქნება, თუ ჩატარება ექსპერიმენტები, სახალის სამეცნიერო დისკუსიები გაიმართება და სხვა დარგიც ესე გამოყოფილი იქნება, წარმოგენი. აბსოლუტურად გეთანხმები. კი, მაგრამ ეს აუცილებლად მიპასუხე გალიდან, რომ ვარ მე და მონაწილეობა. რა შეიძლება ქალს ზოგადად ჩვენ ზუგდიდში ვატარებ ცხადები, თუმცა რომ განაცხადი უნდა შევიტან შემო. არენერი განაცხადი არ გინდათ რომ შემოიტანოთ, თვითონ რეგიონალური უნივერსიტეტები უზრუნველყოფენ მომიჯნავე სკოლების და არა მხოლოდ სკოლების, ზოგადად მოსახლეობის ტრანსპორტირებასაც და შეთავაზებასაც, რომელშიც ძალიან ხმარება რესურს ცენტრები, შესაბამისი რეგიონების, ასე რომ ვფიქრობ, რომ დამსწრე ჩვენს ფესტივალს ნამდვილად არ მოაკლდება. ანუ დასწრება თავისუფალი ყოველას. აბსოლუტურად. ანუ სტუდენტი არ ვარ და ასე ეს ამეთან ხარ და საინტერესოა მეორე მხარე და ახალგაზრდა მეცნიერები, ვინც არსებობენ დაინტერესებული პირები, ვთქვათ მეცნიერებით, მათი ჩართულობა როგორ ხდება, როგორ შეიძლება მათი ჩართულობა პირველ რიგში ხდება თბილისში განთავსებული უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებისა და სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტების დახმარებით, იმიტომ რომ ჩვენ კი ამას ვატარებთ რეგიონებში, მაგრამ თბილისში განთავსებული უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებები და სამეცნიერო კვლევით ერთეულები აქტიურად არიან ჩართული ამ განსაკუთრებით საგამოფენო ნაწილში და მათი ტრანსპორტირებაც უზრუნველყოფილია და ცხადია, რომ ისინი მიდიან პირველ რიგში თავისი ახალგაზრდა კოლეგების წარმომადგენლობით. ვიცით, რომ ახალციხეშია მოწყობილი ეს სივრცეები, აი მაგალითად, როგორც ჰუმანიტარულთა სივრცე, ინოვაციების და ტექნოლოგიების სივრცე და ვეტერინარიის სივრცე. აი ასტრონომიის სივრცე და ასე შემდეგ. აი ამაზე როგორი ალბათ ეს ბატონო. საინტერესოა, საინტერესოა თუნდაც იმიტომ, რომ ახალციხეში საგამოფენო ნაწილი დაგეგმილია და ჩატარდება რაბათის მიმდებარე ტერიტორიაზე, საჯარო სივრცეში იქნება ეს განთავსებული იქნება სხვადასხვა სივრცეები, სივრცეების რაოდენობა და მათი ასე ვთქვათ დანიშნულება დამოკიდებულია იმ კვლევითი სიახლეების და ინოვაციური წინადადებების პრეზენტაციებთან დაკავშირებით, რაც იქნება წარმოდგენილი. რაც შეეხება ასტროფიზიკურ ნაწილს, ამ ასტროფიზიკური ნაწილი წარმოდგენილი იქნება ობსერვატორიის მიერ, მათ ჩამოაქვთ სპეციალური ტელესკოპი და მნიშვნელოვანია, რომ წინასწარ გაგვაფრთხილეს, რომ კარგი იქნება თუ კი ღამის განმავლობაშიც გვეყოლება სტუმრები, იმიტომ რომ ღამე ვარსკვლავების დათვალიერება, ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია დათვალიერება. რომ შევაჯამოთ, მოიარეთ მთელი ქვეყანა, აღმოაჩინეთ ახალგაზრდა ინფორმაციები, მოაგროვეთ სკოლის მოსწავლე უმაღლეს განათლების დამსწრე სტუდენტების რაოდენობა მოაგროვეთ, როგორც მეცნიერების მიმართულებით დაინტერესებული და მერე რა ხდება? კი ბატონო. სანამ კონკრეტულ პასუხს გაგცემთ, მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრო ნამდვილად გამოირჩევა ახალახალი ინიციატივებით, რომელსაც ვახორცილებ სხვადასხვა ღონისძიებების დახმარებით და ცხადია სამინისტროს დაფინანსებით და
ჩვენ შემთხვევაში უმთავრესი მიზანი გახლავთ მეცნიერების განვითარების მხარდაჭერა. ამ ხარდაჭერაში იგულისხმება მათი პოპულარიზაცია როგორც საერთაშორისო დონეზე, ასევე ცხადია ფინანსური მხარდაჭერა და შესაბამისად ფიქრობთ, რომ ჩვენი ფესტივალის მიწურულს ჩვენ აღმოვაჩენთ არაერთ ნათელგონებას, არაერთ ადამიანს, რომელიც ეხლა დაინტერესდება კვლევით და ცხადია სამისო თავისი კომპეტენციის ფარგლებში ყოველთვის გამოუცხადებს მას ხარდაჭერას. ასევე აღნიშნავ, რომ სხვადასხვა საგრანტო კონკურსები ტარდება ჩვენივე სამინისტროს ფარგლებში, რომელსაც ატარებს შოთა რუსთაველის სახელობის სამეცნიერო ფონდი. ადმინისტრირებას ახდენს ფონდი, დაფინანსება ხდება ჩვენი სამინისტროდან და სულ რამოდენიმე კვირაში გვექნება ასევე პატარა მკვლევართა საგრანტო კონკურსიც, ლეონარდო კონკურს ვეძახით ჩვენ, სადაც კიდე უფრო მეტი ახალგაზრდა ძირთა სკოლის მოსწავლეები იღებენ ხოლმე აქ მონაწილეობას და ძალიან საინტერესო შედეგებზე გავალთ. ამის მოლოდინი გვაქვს და ველოდებით ლეონარდოს კონკურსს. თქვენ ასევე ცოტა ხნის წინ აღსანიშნეთ, რომ საერთაშორისო უნივერსიტეტებთან და ინსტიტუტებთან გაღრმავებს, რა თქმა უნდა, დაეხმარება ეს ფესტივალი თანამშრომლობას და რა კუთხით და რას გულისხმობს აი ეს თანამშრომლობა? განსაკუთრებულად ხაზგასმით ზუგდიდს აღნიშნავ, რახან პირველი ღონისძიება ზუგდიდში ჩატარდა. ჩვენ ძალიან მიხარია, რომ განსაკუთრებულად ზუგდიდს აღნიშნავ. ზუგდიდში სტუმრობს ბრემენის უნივერსიტეტი, სტუმრობს ვარშავის უნივერსიტეტი და კრაკოვიდან სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი. მიზანი ამ შემთხვევაში ის არის, რომ გაიცნონ ქართველმა და უცხოელმა მეცნიერებმა და მკვლევარებმა ერთმანეთი, მონახონ გადაკვეთის წერტილები კვლევის მიმართულებით, დაგეგმონ სამომავლო კვლევები, რაშიც როგორც უკვე მოგახსენეთ, ჩვენ სრულად შეუწყობთ ხელს და საერთაშორისო ასპარეზზე გავიყვანოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი განსაკუთრებით ახალგაზრდა მეცნიერები. ჩვენ თქვენ ვინც დაასახელეს სტუმრებმა, აუცილებლად უნდა იცოდნენ ისიც, რომ სამეგრელოში, სადაც ისინი სტუმრად არიან, ევროპელების აშენებულია დასახლეები და ბაღები და საერთაშორისო მეცნიერების ეს უთერთ გადაკვეთა რაღაცები იბადება ამ დროს, როგორც საერთოდ ყველა სფეროშია, როდესაც საერთოდ კოლაბორაცია წარმოქმნის იმ დიად იდეებს, რომელიც შემდგომში კვლევის შედეგად იქცევა ხოლმე და ზოგადად უზრუნველყოფს ქვეყნის სტაბილურ და მდგრად განვითარებას. და ეს ასევე ხელოვნებაში ძალიან მნიშვნელოვანია და თითქმის ყველა სფეროში და მით უმეტეს მეცნიერებში. ეთანხმებს სხვა შორის ჩვენი ფესტივალის ფარგლებში ასევე გვექნება კულტურული საათებიც, იმიტომ რომ ყველა უნივერსიტეტს ყავს თავისი სახელოვნებო ჯგუფები, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული განსაკუთრებით საგამოფენებში. იღებენ მონაწილეობას, ზოგი ცეკვავს, ზოგი მღერს, ანუ ფესტივალს ექნება მუსიკალური და კულტურული ფონი, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, რომ ეს იყოს ბრჭყვიალა, ლამაზი და შედეგიანი დღე, რომელიც ერთნაირად დააინტერესებს როგორც სკოლის მოსწავლეს, ისე სტუდენტს, დოქტორანტს და რა თქმა უნდა, ჭარმად და ჩვენგან მეტად პარტიცემულ მეცნიერებს.